ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გორის თეატრის სკვერის მიმდებარე ტერიტორიაზე კეთილმოწყობისა და განვითარების ცენტრის ორგანიზებით აქცია გაიმართა. აქციის მიზანია, რაც შეიძლება მეტი ქალი იყოს აქტიური, ჩაერთვნენ პოლიტიკაში, იცოდნენ საკუთარი უფლებების და ოჯახში ძალადობის შესახებ. დღეს შეკრებილებს რიგითი მოქალაქეებიც შეუერთდნენ. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ დღევანდელი დღის აქცია, გენდერზე ჩვენ აქტიურად და პერმანენტულად ვმუშაობთ და ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად გავააქტიუროთ ქალბატონები და უფრო მეტად იცოდნენ საკუთარი უფლებები, მეტად დაიცვან შესაბამისად საკუთარი უფლებები და რაც შეიძლება იყოს ყველაზე მთავარი, რაც არის ნაკლები ძალადობა ოჯახში. მამაკაცებმა დღევანდელ დღეს მაინც უნდა აღიარონ, რომ მეტი ძლიერი, განათლებული და წარმატებული ქალი აუცილებელია ქვეყნის განვითარებისათვის და დემოკრატიისათვის. და მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო იმ მამაკაცებს, ვინც გვილოცავს 8 მარტს, მაგრამ შევახსენო, რომ მათი ვალდებულებაა იბრძოლონ გენდერული თანასწორობისათვის. ყველა ქალბატონს მიულოცავ დღევანდელ დღეს. ჩვენი აქციის მიზანია, რაც შეიძლება მეტი ქალბატონი გავააქტიუროთ, მეტი ქალბატონი ჩავრთოთ სამოქალაქო საზოგადოებაში თუ პოლიტიკაში, ამას არ აქვს მნიშვნელობა.